გილოცავთ ახალ წელს ჩემო ძვირფასებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბევრ სიხარულს, დოვლატი ბარაკა და უთვალავი სიურპრიზი. გილოცავთ ახალ 4712 წელს. შალვა რამიშვილის შოუს საახალწლო კონცერტი. ამინდები ახლა ცუდია, სამაგიეროდ არავინ არ წუწუნებს. პირველში 21 საათზე, ხოლო ორში 22 საათზე, ორ ნაწილად. სასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს. ვერ რომელი გირჩევია და სანტა კლაუსი თუ თოლი თო რაღა დაგიმალოთ, მეგობრებოდა მე პირადად მირჩევნია ფიფქია. აი ახლა თქვენ მოისმენ სიმღერას შენ რა სექსი ხარ. რა შენ რა სექსი ხარ ხალხო, ახალი წელია, თოვლი მოსულა. ახლა სულ ჩავიენ.